ამჯერად თუ ასხათაშორის არ მოგვიწია, დაუკავშირდით, მივაკითხეთ, გავარკვიეთ და შედეგებიც არ დაგვიწყებია. საქმიანი დილა დაახლოებით ერთი თვის წინ ხულდადოვის ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე მომრავლებულ სამშენებლო ნარჩენებს იყოფოდათ, რომელმაც წლების განმავლობაში მასშტაბებში საკმაოდ დიდს მიაღწია. თემას ტრადიციულად ბოლომდე მივყვებით, მოვიკითხეთ ტერიტორიაზე არსებული მდგომარეობა და დღეს განახლებული ინფორმაციით გიბრუნდებით ანუკა ჯოხაძის სიუჟეტით ეთერში. ხუდადოვის ტყის მიმდებარე ამ ტერიტორიას საქმიანი დილა პირველად 27 მარტს ესტუმრა. ადგილზე კი სხვადასხვა სახის როგორც საყოფაცხოვრებო, ისე სამშენებლო ნარჩენები დაგვხვდა. ეს ტერიტორიაც ხუდადოვის ტყეს ეკუთვნის, დამწვარ ხეებთან ერთად ნაგავსაყრელების დიდ პრობლემას წარმოადგენს ამ ტერიტორიისთვის. როგორც მაცხოვრებლები გუყვებიან, ეს ტერიტორია დანაგვიანებულია უკვე რამდენიმე წელია და საბოლოო ჯამში ასეთ მასშტაბებს მიაღწია. გავიდეთ ვენახევარი და ჩვენ პრობლემის მასშტაბურობიდან გამომდინარე ამ ადგილზე კვლავ მივედით. ალბათ გახსოვთ ეს ტერიტორიას სავსე სხვადასხვა ტომრებითა თუ სამშენებლო მასალებით. ერთი თვის თავზე ჩვენ აქ მოსულებს ნარჩენების მაგივრად სხვადასხვა მიწის გორები დაგვხვდა. როგორც მოსახლეობა ყვება, სიუჟეტის ეთერში გასვლის შემდგომ პრობლემა ნაგვის დამარხვით გადაწყდა. ხუდადოვის ტყის მაცხოვრებლებისთვის მიწის უშველებელი გორები რთული შესამჩნევი ნამდვილად არ ყოფილა. როგორც ისინი ყვებიან, ნარჩენების მიწით დაფარვა დაახლოებით ერთი თვის წინ დაიწყო და დღემდე გრძელდება. ხშირად ხედავენ მიწით დადურთულ მანქანებსაც, რომლებიც ამ ტერიტორიისკენ მიემართებიან. ისინი იმასაც ამბობენ, რომ ტერიტორიიდან ნარჩენების გატანა ნაწილობრივადაც კი არ მომხდარა. სიუჟეტის გასვლის შემდეგ არაფერი ამოვიდა რა მძიმე ტექნიკა და გადააყარეს ამ ნაგავს მიწა. მეტი არაფერი არ მომხდარა. გამგეობიდან იყვნენ ამოსულები და თქვეს, რომ ნუ ამ ეტაპზე ეს არის მაქსიმუმი, რისი გაკეთება შეგვიძლია, იმიტომ რომ ამის გატანა შეუძლებელია. ამისი ყველაზე დიდი საფრთხე ის არის, რომ ბევრი სხვადასხვანაირი მასალის ნარევი არის რა და ეს ერთად იხრწნება და არის ძალიან ცუდი და მომწამლელი რა და თქვენ საერთოდ ხედავთ რომ აი აქ არის სულ მოსახლეობა და ეს ხევი უერთდება პირდაპირ ქვედა ხევს რა ანუ აქ ირგვლივ სულ სახლები არის. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ნარჩენებით სავსე ტერიტორიის მიწით დაფარვა აპრობირებული მეთოდია, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობები ხშირად მიმართავენ. საქმიანი დილა აღნიშნულ პრაქტიკასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციას სენს დაუკავშირდა. მათი თქმით, სანამ ნარჩენების მიწით დაფარვა მოხდება, მანამდე შესაბამისმა უწყებამ ეს ტერიტორია უნდა შეისწავლოს და უკვე ამის შემდეგ მოხდეს ამ ადგილის მიწით დაკონსერვება. ექსპერტები იმასაც ამბობენ, რომ მიწით დაკონსერვების შემდეგ აუცილებელია ტერიტორიის შემოსაზღვრა, რათა კვლავ არ მოხდეს ტერიტორიაზე ნარჩენების დაყრა. ხუდადოვის ტყესთან კი ჩვენ ვერანაირ ბარიერს ვერ შევხვდით, რომელიც გარკვეულ პირებს ნარჩენების ამ ტერიტორიაზე დაღრაში ხელს შეუშლის. ასეთ ტიპის უკანონო ნაგავსაყრელების პასუხისგებლობა ეკისრება ადგილობრივ მთავრობას, იმიტომ რომ ნარჩენების შეგროვება და ტრანსპორტირება ნაგავსაყრელამდე არის ადგილობრივი მთავრობის პასუხისგებლობა. აუცილებელია შეფასებული იქნას მდგომარეობა. რასთან გვაქვს საქმე? რა ტიპის ნარჩენებთან გვაქვს საქმე? რა მოცულობის ნარჩენებთან გვაქვს საქმე? და ამის შემდეგ იქნას მიღებული გადაწყვეტილება, რა ტიპის საშუალებებით უნდა დაიხუროს ეს არაკანონიერი უკანონო ნაგავსაყრელები. თავარი არის, რომელიცაც ხდება ესეთი ტიპის სტიქიური ნაგავსაყრელების დახურვა, გათვალისწინებული იქნას ის მომენტი, რომ შემდგომში არ წარმოადგენდეს ეს მოსახლეობისათვის საფრთხეს. ამ შემთხვევაშიც დაუკავშირდით თბილისის მერიის მუნიციპალურ ინსპექციას, რომელსაც ამ ტერიტორიაზე ნარჩენების მართვა ევალება. უწყების პრესსამსახურში განგვიცხადეს, რომ ტერიტორია ნაწილობრივ ნარჩენებისგან გაიწმინდა, ხოლო ნაწილის მიწით დაფარვა მოხდა. წინა სიუჟეტისგან განსხვავებით მათ არათუ სატელევიზიო კომენტარისგან, არამედ წერილობითი პასუხისგანაც თავი შეიკავეს. მოკლედ, თემა საკმაოდ მწვავეა. შესაბამისად რჩება მხოლოდ ერთი კითხვა: რა ზეგავლენას მოახდენს დაკონსერვებული ნარჩენები იმ გარემოზე და ადამიანებზე, რომლებიც ამ ტერიტორიისგან არც თუ ისე შორს ცხოვრობენ?